მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ გიორგი და როგორც იქნა ძალიან დიდი ხნის შემდეგ დავბრუნდით და რატომ ვიყავი ახლა მეგობრებო შეჩერებული? მეგობრებო, ბანჯი გამსჭირდა რაღაც, ნუ ვეღარ ვიღებდი, როდესაც ხსნიდი, დიჯდებოდა ეკრანზე და ვეღარ გადავიღებდი. ეხლა მეგობრებო, განვაწერე Camtasia Studio 8, რომელიც ძალიან კარგი არის, ვიღებ კარგად ვიდეოებს და წინ გავაგრძელებთ მეგობრებო, ჩვეულებრივად ვიდეოების გადაღებას. იმედი არ მეწყობთ მეგობრებო, თუ რატომ ვიყავით ამდენი ხანი შეჩერებული. აღარ მახსოვს ზუსტად, როდესაც ბოლო ვიდეო დავდე, რამდენ subscriber-ზე ვიყავით. ოღონდ ეხლა მეგობრებო, ამ წუთას 10 გამომწერზე, ანუ subscriber-ზე. ანუ ვიდეოებს და მომატა, რავი, კარგია მაინც და რავი, კარგია. ხო, მოდი ბოლო ვიდეო აღარ მახსოვს, როდის მაქვს დანადები. აი ეს იყო ბოლო ვიდეო, ერთი თვის წინ დავდები მეგობრებო. და წინ დავიწყებ მეგობრებო, ჩვეულებრივად ისევ ვიდეოების გადაღებას და რა თქმა უნდა თქვენ გამოხატეთ ეს ყველაფერი subscriber-ებით და იმედია მეგობრებო, ალბათ ძალიან ბევრ subscriber-ზე და რავი, ასე მეგობრებო, ახალი ინტრო გავაკეთე და შეიძლება დავდო და წინ გადავიღებ აი იმას. ახლანდ მეგობრებო, ეს იყო და დავიწყებ წინ სულ ვიდეოების გადაღებას. ნუ ძირითადად გადავიღებ მეგობრებო Minecraft-ს, რადგან ის თამაში არის ჩემთვის ყველაზე მაგარი და რავი, ნახვამდის მეგობრებო.